ძალიან სერიოზული რეფორმები იგეგმება და გავეცანით ამ ყველაფერს. ეს პირველ რიგში ეხება სამხედრო მოსამსახურეებს, რომელთა სოციალური უზრუნველყოფა და სხვა მიმართულებები, ბენეფიტები არის კეთრად მომატებული და ასევე რაც ეხება წვეომდელთა ეროვნულ სამსახურს და სტუდენტებს, მათთვის არის ძალიან საინტერესო შეთავაზებები, რომელიც მორგებული არის მოქალაქეებზე. მოხალისეების თემაც გაცილებით მაღალ დონეზე ადის, იურიდიულ სტატუსს შევიძენთ. მოხალისეობრივი ორგანიზაციებისთვის ჩატარდა ახალი ვებსაიტის პრეზენტაცია კოდექსის ფარგლებში. სამომავლოდ იგეგმება ძალიან საინტერესო აქტივობები, რომლებიც ძალიან დიდ გავლენას მოახდენს სამოქალაქო თვითშეგნების ამაღლებაში და სამოქალაქო პირებსაც შეეძლება თავისუფლად მონაწილეობა მიიღონ მთელ ამ პროცესებში.